საზღვაო განათლების განვითარების ხელშეწყობა და ქართული მეზღვაურების პოპულარიზაცია იყო მთავარი თემა, რომელიც დღეს აკადემიური საკონსულტაციო საბჭოს პირველ სხდომაზე განიხილეს. საბჭოს 7 მარტს შეიქმნა შეხვედრას ექსპერტები, დამსახურებელი სააგენტოების, სასწავლებლებისა და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. გაერთიანებულია ყველა საზღვაო სასწავლებელი და საცხნელი ცენტრი საქართველოში და ასევე ყველა ძირითადი საზღვაო კომპანია, რომლებშიც დასაქმებულია ქართული მეზღვაურები. ამ კომიტეტის მთავარი მიზანი არის ზოგადად მოусმინოთ ინდუსტრიას, მოусმინოთ დამსაქმებლებს, გავაანალიზოთ მიმდინარე სიტუაცია ზოგადად დასაქმების ბაზარზე, გავაუმჯობესოთ სასწავლო პროგრამები, საცხნელი პროგრამები. ვიმუშავებთ, რომ გაუმჯობესდეს მეზღვაურთა სერტიფიცირების სტანდარტები. საქართველო გვინდა გადაიქცეს მეზღვაურთა გადამზადების ცენტრად.